დავიწყებთ ამის გაკეთებას. მე შენ ძალიან კარგი გოგო ხარ, არ ჩემი ბიძაშვილი ხარ, არ ჩემი მამიდაშვილი ხარ, მაგრამ მეუღლე ჩემი ძმაკაცია, დავძმაკაცდით, აქ ახლოს ცხოვრობს და ორი შვილის დედაა და ბანკში ნამუშევარია და ბანკში ხეირი არ არის და ხეირი აქ იყო და მოვიდა აქ. გისურვებ წარმატებას, არკადი. ძალიან კარგი ბიჭია. აგერ ცხოვრობს, ახლოს ცხოვრობს, უყურე როგორ არის ბიზნესი. ყოველთვის ჩხოროწყუდან არ უნდა მოიყვანო აქ თანამშრომელი. აი ეს არის შეცდომა, მაგრამ ყველა ბიზნესმენი არ არის. ვარ იბრალებს ყველა, ესე არ არის. აქაური ადამიანი უნდა გიმადლოდეს. აქ უყურე, შენ ეგერ ცხოვრობ, არკადი აგერ ცხოვრობს, ნუკრი ეგერ ცხოვრობს, ლევანი აგერ ცხოვრობს, დასვის ბიჭები ყველა ერთმანეთს იცნობთ, ხო? აი ეს არის ბიზნესი, ეს არის ბიზნესის მიდგომა და არკადი არის ძალიან კარგი ბიჭი და ძალიან კარგად ასრულებს მის მოვალეობას. ნუკრი კიდე ჩემი ძმაკაცია, დიდი ხნის ძმაკაცია, დიდი ხნის ძმაკაცია და პენსიაზე უნდა გავიდეო აქედან. თავს იკლავს, რომ პენსიაზე უნდა გავიდე აქედან უნდა. 15 წელია ნუკრი აქ რომ მუშაობს და ნუკრი გისურვებ წარმატებას. ლევანისთან კიდევ რა ვიცი. აი რამდენი ხნის ურთიერთობა გვაქვს, იცი? მეგი დაახლოებით 20-25 წლის ურთიერთობა გვაქვს. ლევანი პატრულში მუშაობდა და პირველად აქ რომ მოვედი, აქ იყო მთა და შემოვედი მანქანით და ამას ვათვალიერები და ლევანი დამადგა თავზე. და მე ვუნებ აქ რა გინდობა ამ საღამოს? მე ვუთხარი ხაზავ, გეგმავ რაღაცა, რას გეგმავ კაცო ამ საღამოს, რა საქმე გაქვო? იქიდან გავიცანით ერთმანეთი, ძმაკაცობთ, მაგრამ როგორი ძმაკაცობა და ურთიერთობა გვაქვს, იცი? კაცური და ქართული. ან უნდა იძმაკაცო ოჯახით, ან ესე არა. თქვენ რო გაგიცანით, პირველი თქვენი მეუღლე მოვიდა, მოგაყვანიე. დავძმაკაცდით, მეგობრობთ, ხო? მერე ქართული ადათ წესების მიხედვით წავიდა მიჭახუნება. ღვინოსი. ღვინოს ბიზნესშია მეუღლე და ასე შემდეგ რა, ესე შეიქმნა ეს 20-25 კაციანი პატარა გუნდი. მინდა მთელ აჭარის მოსახლეობას დიდი მადლობა გადავუხადო ამ ხარს დაჭერისთვის. მე არ ვიცი, აი გუშინ მე და ლევანი ერთი კრუგი დავარტყით და იმდენად კარგი გოგო ბიჭები არიან ამ აჭარაში, მე არ ვიცი, აი სადაც ჩამოვედი მანქანიდან, სურათი გადავიღოთ, ბატონო გელა შენ რა კარგი კაცი ხარ და რა მაგარი ცენტრი გააკეთე და ეს არის სითბო და სიყვარული. უყურე, ბიჭო, არ ჯობია რომ ადამიანს კარგი უთხრა.